გაეგდე ბიჭო. ცოტა ნელა ბიჭო. აი ეხლავე დაფქვავ ეხლა სად იყავით, ვინ იყავით, რა გააკეთეთ თუ რას იზამ? შენ რა ბიჭო, ვირთხა გონი ვარ რომ ჩემიანები ჩაუშვა ბრატ. ერთაო, ჯგუფურ ძარცვაზე 5-დან 8 წლამდე იყო, ხო მგონი? მე ვიყავი, გივი იყო, ცათვალა გია იყო, ბადრი იყო, ჯუმბერაც იყო და ხო, ნოდარა, ეგ უნამუსო არა ადამიანი, მაგას აქვს უკანონოდ შეძენილი იარაღი რა და თუ არ იპოვით, არ არის პრობლემა, მტკვართან არის გადაგდებული ეგრევე, მტკვარზე როგორც კი ჩადიხარ, ხელმაჯიო რომ შემოუხვევ, ხე არის დიდი მაღალი. აი იქ დიდი ბოდიში რაც დამოვიწყდა რა. აქ არის ყველა მძარცველის ჩამონათვალი, სახელი, გვარები, მისამართები, ფაქტიური, ფიქტიური მისამართები, აქ არის ტელეფონის ნომრები, სახლის ტელეფონის ნომრები, ბებია ბაბუის ტელეფონის ნომრები, იმის წინაპრების ნომრები, თუ დაგჭირდათ, მაინც არ გიწყდება და ხო კიდე რა უნდა მეთქვა, აქ არის ეს ის ჩამონათვალი, რაც შეგიძლიათ ყადახები რო დადოთ მაგ უნამუსო არამზად ადამიანებს და ხო კიდე ეხლა მაგალითად გურამას აქ სახლში, სახლი ზესტაფონში ბებია ბაბუასთან ევასება ჩასვლა და შეიძლება იქაც იყოს, არ ვიცი ეხლა და ხო კიდე შეიძლება აქეთა პროფილში ვერ ესმო და აქეთა პროფილის ფოტოებიც არის კეფიდანაც გადაღებული მაქვს აქედან ფოტო და რავი, წინაცალი თუ დაგჭირდათ. და ხო ბოდიში კიდე კინაღამ დამოვიწყდა ამ ყველაფერს ვინც ანუ ორგანიზება გაუწია არის გელა რა, ცხოვრობს სად მაგრამ თავისუფლების მოედანზე ცხოვრობს ხო და ჩემი რჩევა იქნება რომ თუ ეხა აიყვანთ უფრო კაი იქნება, იმიტომ რომ შაბათ-კვირას გადის ეგ ქალაქიდან და ანუ ისე პროსტო თქვენ თუ მიხვალთ და რაღაც თორე მერე გაგიჭირდებათ უბრალოდ ზემნა თორე ანუ მეტი არაფერი.